ეგ რა არის დედა, გეგეპარა თუ გრიჟა გაქვს კვერცხებზე თუ რატო არის ასე ჩამოქაჩული ეს შარვალი? ვაიმე დედაია. ვაიმე დედაია. ჯორჯა. ე ხინკლები თემოდან გამეიწერე დედა. რაზე ვფიქრობ ყველაზე მეტად? არაფრის კეთება, ფული. გისმენ აბა ჩემო კარგო, მითხარი რაში გამეიხატება შენი პრობლემები? გათხოვება მინდა მილიარდერზე, დავიღალე ასეთი ცხოვრებით. მინდა ვილებში ვიცხოვრო, მინდა სამოგზაუროდ მატაროს ჩემმა ქმარმა, დამახარჯოს მისი მილიარდები. მე ფსიქოლოგი ვარ, ოქროს დევზი კი არ ვარ, შენ დედა მოტყნულო. მეტეორის დაცემა. არ მე მეწონა ეგ, იმიტომ რომ მე ბედი მაქვს მერე მე მეცემა პირდაპირ თავში პირველი. ეგი წარღვნა არის, კლიმატ დიზასტერს თუ რაღაცაო. ნოეს კიდობანივით, ხო, რაღაც გემი იქნება, შეყრიან ცხოველებზე და ზოგიერთ ადამიანს, მე ვინ შემიშვებს გო აქანე? დამტოვებენ დევი ხრჩვები წყალში, არც ეგი არ მე მეწონა. შიმშილობაო. ვაიმე, რა ვიცი, იქნება ამ დროს მაინც დევიკლო წონაში. ზომბი აპოკალიფსი, ვაიმე, კი, კი, მინდა ვნახო ზომბები. რაიო ალიენ ატაკო. ანუ ალიენ უცხოპლანეტელმა რომ ატაკოს? ვაიმე დედაია. ვაიმე, გო შკურკა არის ეგი. ვაიმე დედა. ვაიმე. გო ავანტყოფები არიან ეგენი. გო ამით რაფერი უნდა გამეიწმინდო გო. უი, რაც მე ბავშვობაში ფოთლით მაგ ლეღვის ფოთლით ნაწმენდი გამოთუთქული მქონდა ხოლმე სულ. ვაიმე, ეგი რა არის გო? მე ავანტყოფები არიან გო ეგენი.